მოგესალმებით, მე ვარ ალექსანდრე ავტოინსტრუქტორი, მართვის მოწვევის აღების მსურველებს ვეხმარები ქალაქის გამოცდის ჩაბარებაში, მარტივად და ნაკლები სტრესის გარეშე. ეხლაც მინდა შემოგთავაზოთ სამარშრუტო გზები. ამ სამარშრუტო გზებზე გამახვილებული იქნება ყურადღება, მხოლოდ და მხოლოდ გზებზე, ყურეთ როგორი რაღაცაა. ჩემი რჩევა იქნება, რომ სამარშრუტო გზების შესწავლა მხოლოდ მის მერე დავიწყოთ, რაც უკვე პრაქტიკები გვექნება ქალაქში გავლილი, კარგად ასე თუ ისე გვეცოდინება, ხო, ელემენტარული წესები, ზოლიდან ზოლში გადასვლები, რა არის სამოხრუჭე მანძილი, როგორ შევიდეთ გზაჯვარედინზე, იმიტომ რომ სამარშრუტო გზებზე ორივეს ერთად ფიზიკურად ვერ აგიხსნით და ვერ ჩავეტები, ხო, ლაპარაკსაც ვერ მოვასწრებ, ყველაფერი რო აგიხსნათ. ამიტომ ამ სამარშრუტო გზებით მინდა კონცენტრირდეთ მხოლოდ და მხოლოდ გზაზე. რომ რაც შეიძლება იოლად გავიაროთ ეს სამარშრუტო გზები და იოლად ავიღოთ მართვის მოწმობა. მოდი დავიწყოთ გამოცდა. პირველ რიგში როგორც კი ვჯდებით, ხო? მანქანაში აუცილებლად პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, მოვირგოთ სავარძელი. სავარძელის მორგებაც უკვე გვეცოდინება როგორ უნდა, ხო? სამი ეტაპისაგან შედგება, ფეხები გავასწოროთ კარგად, სიმაღლე, ზურგი, თავიც, მხოლოდ მერე შევიკრათ ღვედი. და ღვედს რო შევიკრავთ, შემდეგ გადავდივართ უკვე მანქანის დაქოქვაზე, ხო? აუცილებლად სანამ მანქანას დაქოქვას დავიწყებდეთ და გასაღებს გადავწევდეთ, ყურადღება უნდა მივაქციოთ რას, ხო? ხელის მოხრუჭი ამოწეულია თუ არა და აუცილებლად გადაცემათა კოლოფი თუა P-ში ჩაგდებული, პარკინგში, ხო? თუ გადაცემათა კოლოფი იქნება D-ში, N-ში და იმაში ვერ დაიქოქება მანქანა, დავიბნევით და შეიძლება რა თუ ვერ დავქოქეთ მანქანა, აუცილებლად ჩავიჭრევით, ხო? ამიტომ აუცილებლად ყურადღება მიაქციეთ მაგას, თუ არ იქნება საწყის მდგომარეობაში და პარკინგში არ იქნება გადაცემათა კოლოფი, აუცილებლად ჯერ პარკინგში დავაბრუნოთ და მხოლოდ მერე დავიწყოთ მანქანის დაქოქვა, ხო? მანქანის დაქოქვას უკვე P-შიც რო გადავიტანთ, როგორ ვიწყებთ? აუცილებლად მოხრუჭზე უნდა დავადგათ ფეხი, გადავწიოთ გასაღები ერთხელ, დაველოდოთ ორი წამი. გადავწიოთ მეორედ, რომ დაიქოქება მანქანა ძრავის ხმასაც რო გავიგებთ, ორი წამი დაველოდოთ და მერე გავუშვათ გასაღებს ხელი, ხო, დიდხანს ესე გადაწეულ მდგომარეობაში გასაღების დატოვება არ შეიძლება. მანქანას როგორც კი დავქოქავთ, შემდეგ დავიწყოთ უკვე სარკეების გასწორება. სარკეების გასწორება უკვე ვიცით, საიდანაც სწორდება, ხო, როგორ უნდა გავასწოროთ, ორივე სარკეს კარგად გავასწორებთ, კარგად მოვირგებთ, შუა სარკესაც კარგად გავასწორებთ და უკვე მზად ვართ გამოცდის დასაწყებად, ხო? რუსთავში გამოცდა აი ამ ადგილიდან იწყება, ახლა მანქანები რო არიან გაჩერებულები, ზუსტად მანდ რომელიმე მანქანაში ჩაჯდებით გამოცდის დროს, ესე გავაკეთებთ ყველაფერს და დადვრისთანავე უნდა ჩავთოთ აუცილებლად მარცხენა ციმციმა. ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ გარედან ვიწყებთ შიგნითკენ შეგვიშვებს. ჩავუწევთ ხელის მუხრუჭს, გადმოვიტანთ D-ში, ციმციმა მარცხენა უკვე ჩართული მაქვს. გავხედებით, გამოვიხედებით აუცილებლად დაფარულ ზონებს. ამ კარებთან ნახეთ, ციმციმით მოვდივართ, მარცხენა ციმციმა გვაქვს ჩართული, თუ გაგვეთიშება ამ კარებში აუცილებლად კიდე უნდა ჩავურთოთ ციმციმა, რომ მარცხნივ გზას რო ვერთდებით, მაგიტო მარცხენა ციმციმა ჩართული უნდა გქონდეს. სანამ გამოვართ კარებიდან, აუცილებლად მხრით გავიხედებით. წრიულზე თუ მანქანა იქნება, ყველას უნდა დაუთმოთ, ყველა გავატაროთ, ნახე, ეხლა ეს მანქანა შემოდის, გავატარებ, ნახე, იმასაც გავატარებ, არცად არ გვეჩქარება საერთოდ. როგორც კი გზა გათავისუფლდება, ესე შემოვალ და მარჯვნივ უნდა წავიდეთ. არავითარ შემთხვევაში აქ არ ჩავდივართ, ხო? აქ როგორც კი შემოვალთ წრიულთან, ჩაურთავთ მარჯვენა ციმციმას და აი აქ ჩამოვდივართ. ჩემი რჩევა იქნება, რომ ნახე, გარეზოლიდან ჩამოხვიდეთ ხომ, ახლდან არ ჩახვიდეთ, იმიტომ რომ ნახე, აი ესეთი დავკოლებები სულ გექნებათ და მე ნახე, მალევე უნდა ჩაურთოთ მარცხენა ციმციმა, გამოხედო და არა ვიტკიოთ თავი, ხო, გარეზოლიდან ჩამოვიდეთ ესე. ამ შემთხვევაში ნახე, იქ დაბკოლება მქონდა, მე ზოლი არ გადამიკვეთია და ჩვეულებრივად ციმციმის გარეშე გამოვიარე. ესე მოვდივართ გარეზოლით, 300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივ გვეთქვის კომპიუტერი, უკვე მარჯვენა ზოლი გჭირდება 300 მეტრის მერე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ჯერ არ გადავდივართ, რადგან წინ დაბკოლებებს ხედავ. როცა აღარ მექნება დაბკოლებები, მხოლოდ მერე გადავალ მარჯვენა ზოლში. ამ შემთხვევაში ნახე, ქვეითები რო არ ყოფილიყო, ამ შემთხვევაში უნდა ჩაურთო, გავიხედები და ავაცილე. ეხლა ჩაურთე მარჯვენა ციმციმა, გავხედე, ხრითაც გავიხედე და შემოვედი ისევ ზოლში. დაბკოლებები აღარ მაქვს, ამიტომ ჩაურთე მარჯვენა ციმციმა, გავიხედე, გადმოვედი მარჯვენა მხარეს.
ფრთხილად ჩაუვარი ამ ქვეითაც, გავთიშე ციმციმა, მალე მოსახვევი მარჯვნივ რომ მეტყვის კომპიუტერი, ახლიდან ჩავრთე, აქ ნახე, ჯერ პატარა მოხვევა გავაკეთე და მხოლოდ მე ვიხედები იქითკენ რომ რატო, ხო? სწორი საჭირო დატოვ და თან იმოძრაო, შეიძლება ზოლი გადაკვეთო და მაგიტო პატარა მოხვევა გააკეთეთ და მე გაიხედეთ ხოლმე. აქ ჩავრთოთ მარცხენა ციმციმა, დავიწყოთ აჩქარება, ამ აჩქარებელი ზოლი გვაქვს, თან ვიყურები, ხრითაც გავიხედე, მანქანა უკან მოდის. მაგრამ მე უფრო მეტი სიჩქარე მაქვს, დისტანციაც დიდი მაქვს და ამიტომ გამოვედი უსაფრთხოდ, კარგი დისტანციით. აღარ დაველოდო, იმიტომ რომ ადგილიც აღარ მქონდა წინ. მეორე მეოთხე მარშრუტის შემთხვევაში მალევე გვეტყვის 500 მეტრში მოსახვევი მარცხნივო. ამ გზაზე როგორც ვიცით არის 60-იანი გზა და მოძრაობ 60-65 კმ/სთ-ით თუ მანქანები გვაძლევენ მაგის საშუალებას თუ არა უბრალოდ გავყვებით მანქანას. ხო აქ არც გასწრება შეგვიძლია, არც მარჯვნიდან არიდება შეგვიძლია. 300 მეტრში მოსახვევი მარცხნივო გვეტყვის კომპიუტერი და აქ ნიშანსაც ვხედავთ უკვე ნახე მარცხნივ მოსახვევი მოხვევის პირდაპირ და მარცხნივია ნიშანი. აქ უკვე გვეტყვის კომპიუტერი მალე მოსახვევი მარცხნივო, ჩავრთავთ მარცხენა ციმციმას, ოდნავ მოვიწევით უწყვეტისკენ აქედან აგვარიდონ თავი მანქანებმა. ნახე აქ ძალიან ყურადღებით უნდა ჩავიდეთ. წინიდან გამოვატარებთ ყველას. ნახე ჩვენი ჩასასვლელთან გავუსწორდებით. ესე თუ დაგიწყეს ციმციმი, მაინც ეგრევე არ გახვიდე ხოლმე თუ გვერდზე მდგომი არ გეტყვის რომ გაიარეო. როცა არავინ არ იქნება, მოუხვიოთ და ნახე მარცხენა მხარეს ჩამოვდივართ. აქ ორი ზოლი ჩადის, ერთი ზოლი ამივდის. ამიტომ უკიდურეს მარცხენა ზოლი, რომელიც ჩვენია, იქ ჩამოვდივართ, როგორც ახლა მე ჩამოვედი ზუსტად ესე. აქ გვაქვს 40-იანი გზა, ამიტომ დაღმართია თან და ფრთხილად იყავი სიჩქარეეროს, რომ არ გადავაჭარბოთ. აქ მოძრაობთ მარცხენა ზოლით. ძალიან ცუდი გზა არის ეს იმ მხრივ, რომ ნახე ნახაზების სულ წაშლილი არის. ამიტომ წინაც მოსახვევამდე თუ რაღაცა დაბკოლებას ხედავ, აღარავითარ შემთხვევაში მარჯვენა ზოლში არ გადახვიდე, იმიტომ რომ ზებრა გვაქვს, საჯვარედინები გვაქვს და მან დაუცილებლად უწყვეტი ზოლიც ექნება. ხო, ისედაც ზებრაზე ზოლის შეცვლა არ შეგვიძლია ხაზი რომც არ იყოს, საჯვარედინებზე აუცილებლად უწყვეტი ხაზი იქნებოდა თავის დროზე და არის. აქ ცუდ გზაზე შევანელეთ. 300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივო გვეტყვის. მაინც არ გადავდივარ, იმიტომ რომ ნახე წინ დაბკოლებებს ხედავ. აქ უბრალოდ ერთ ყურადღება უნდა მიაქციო, იქ უკან სასწრაფოების სადგომი არის, ხო? აი წინ და უკან ვიყუროთ ყურადღებით. თუ დავინახავთ სასწრაფოს უკნიდან ან წინიდან ამომავალს, აი იმ შემთხვევაში გადავიდეთ ხოლმე მარჯვნივ, რომ გავეცალოთ, რადგან ხშირ შემთხვევაში ერთზოლიანი გზა რო არის, სასწრაფო აქეთ საპირისპირო ზოლში გამოდის და ისი ამოდის ხოლმე. ამიტომ რომ არავითარ შემთხვევაში სასწრაფო არ უნდა შევაფერხოთ, თორე მაგ უკვე ჩავიჭრებით. სხვა შემთხვევაში გამომცდელი თუ მარცხენა ზოლით ჩამოხვალ, აქ არ ჩაგჭრის, მით უმეტეს ნახე რამდენი დაბკოლებები მელოდებოდა აქ. აქ უკვე მალეს ველოდები რომ მითხრას რომ გადავიდე მარჯვენა ზოლში, ვერ გადავედი ხო ამ დაბკოლებების გამო. ამიტომ ნახე ბოლო დაბკოლებასთან ჩავრთე ციმციმა, გავაჟღერებ რომ არასწორი პარკირების გამო ნახე მე უწყვეტი ზოლი გადავკვეთე და ამიტომ ეს გვეპატიება, სხვა გზა არა გვაქვს, ზებრაზე გავატარე ხალხი, მალე კიდე ახლიდან ჩავრთე მარჯვენა ციმციმა, არავინ აღარ არის და უკვე შემოვედი აქ ნახე მწრიულთან მარჯვნივ, ხო? აქ ნახე სამკუთხედებამდე გავიხედები ესე მხრით, ჩემ ზოლში თუ არავინ არ არის, ჩავრთავ მარცხენა ციმციმას. თუ დამეწია ვინმე, აქაც შემიძლია ესე ნელა და ფრთხილად გავიარო, არ იქნება პრობლემა, უბრალოდ თუ სამკუთხედებამდე ხედა უკვე მანქანას და იცი რომ უნდა დაუთმო, სამკუთხედებამდე აჩერებ. თუ არა და მერე შეგიძლია შენ აქ ნახე, მაინც სიფრთხილე გამოვიჩინე, სრულად არ გავაჩერე, რაღაცა პატარათი მაინც მოძრაობდი, იქნება და გადმოსულიყო, ხო? აქ ნახე პირველ ზოლში მოძრაობა კი შეგვიძლია, მაგრამ არ გჭირდება, ამიტომ ჩავრთე ციმციმა, გავიხედე და ფარულ ზონასაც გავხედე მხრით და გადმოვედი შუა ზოლში. ზუსტად ესე მოდის მეორე და მეოთხე მარშრუტი. ხო, მესამე ზოლში მოძრაობა არ შეგვიძლია, დიდი ხანი თუ დარჩები ჩავიჭრებით, პირველ ზოლში მოძრაობა შეგვიძლია, მაგრამ არ გჭირდება. პირველი ზოლი ძირითადად მარშრუტკები აჩერებენ, ავტობუსები აჩერებენ, ამიტომ გადმოვიდეთ ხოლმე და შუა ზოლში ვიმოძრაოთ ამ გზაზე სულ ხოლმე ძირითადად. ხო, ორი აქ რომ მივალთ იმ შუქნიშანთან, აქ ყურადღება მივაქციოთ რას. ნუ აქაც 50-იანი გზა გვაქვს, ამიტომ 40-55-ით ვიმოძრაოთ, ზებრას ვხედავთ, ვიწყებ შენელებას. ნახე? დაიფარება თუ არა გავაჩერებ. უკვე შუაში იდგნენ ესენი.
და გავატარე. აი ნახე ამ ზებრას რო გადახვალთ. ჩავრთოთ ხოლმე მარცხენა ციმციმა და გადავიწიოთ მარცხენა ზოლში. გავხედოთ კარგად, ხრითაც გავიხედოთ და გადმოვიდეთ მარცხენა ზოლში ხოლმე. მეორე ზოლშიც თუ დარჩები და პირდაპირ გააგრძელებ მოძრაობას, ნუ ეგ იდეაში ეგ უფრო სწორი იქნება, ხო? მეორე ზოლში ვიყავით, არანაირი დაბკოლება არ ქონდა, ისე გადმოხვდი აქ მესამე ზოლში, ხო? მეორე ზოლში დარჩები, შეხვალ პირველ ზოლში და გააგრძელო პირველი ზოლით მოძრაობა, მაგრამ ესე რატო ჯობია, ნახე, გადმოვედით და წინ პირდაპირ მე შევალ მეორე ზოლში. შეხედე უბრალოდ პირველ ზოლში რა ხდება, კვირადღე არის. აქ მარშრუტკები აჩერებენ, ნახე, იგივენაირი პარკინგები არის, ნახე, ზადნით გამოდიან და მე ხედავენ მანქანას, ამიტომ აი აქ პირველ ზოლს ყველანაირად მოვერიდოთ. ერთი შეხედვით გახედავ, არა გაქვს დაბკოლება, მაგრამ მაინც უნდა მოვერიდოთ. ნახე, ესე თქვით აუცილებლად. სტოპ ხაზამდე გავუჩერებ, აი გადმოვიდა. თუ არ გადმოვიდო და 3-5 წამი მაინც ველოდები, თუ არა და არ გადმოვიდა, უკვე მე ნელა აგრძელებ მოძრაობას. მეორე ზოლის ნახევარს როგორც კი გადაცდება, ვაგრძელებ მოძრაობას. თუ პირველ ზოლში ვარ, რა თქმა უნდა, ბოლომდე დაველოდებოდი, რომ ავიდოდნენ. ქვეითები აქ უკვე გაბედულად მოუმატე, დავანახებ გამომწელს, რომ შემიძლია გაბედულად მოძრაობაც და მხოლოდ ნელა და ფრთხილად არ დავდივარ, ნუ ფრთხილად ყოველთვის უნდა იდეარო იდეაში. როგორც კი ზებრას ხედავ, ვიწყებ შენელებას. აუცილებლად მხედველობას კარგად გავითავისუფლებ, გავატარებ მარშრუტკას, გავიხედები, გამოვიხედები და ამაღლებულ ზებრაზე 20-მდე სიჩქარით გადავალ. ნახე, აი სულ ესეთი პარკინგები აქ დააკვირდი, როგორ არის მანქანები გაჩერებულები, ჯერ ქოქავენ, ნუ აქეთა ხედავს გზას, მაგრამ აი შუა ვერ ხედავს, უნდა გამოვიდეს, ხოლოდ მერე დაინახავს გზას. აქაც არავის არ აქვს დაწყებული მოძრაობა წითელზე, ამიტომ ჩემი მწვანეა და ეგრევე გავდივარ. 500 მეტრში წრიულთან მოსახოვი მარცხნივ და მარცხნივ იძახის აქ კომპიუტერი მეორე და მეოთხე მარშრუტზეც. აქ უკვე შემოსულია ზებრაზე, ამიტომ უჩერებ, ნახე, ზებრის დასაწყის დავფარავ თუ არა, ვაჩერებ. ნახე, ახალი ქვეითი. რუსთავში მოკლედ ზებრებს კარგ ახმარობენ, ხო, ქვეითები, აი რაც დავდივართ, ისე გადმოსული ჯერ არავინ არ გვინახია, ხო? მაგრამ ქვეითებს ძალიან ახლობენ, ამიტომ ერთ დაუთმობ, ორს დაუთმობ, სამს, კარგად გაიხედები, გამოიხედები და მხოლოდ მე აგრძელებ მოძრაობას. უმეტესობა მეორე, მესამე და მეოთხე გადმოსულზე იჭრება ხოლმე. პირველს ასე თუ ისე შორიდან ყველა ვხედავთ და უჩერებთ, მაგრამ მერე და მერე არის ძნელი აღსაქმელი. ამიტომ მაქსიმალურად ყურადღებით ვიყოთ ხოლმე. აქაც მეორე ზოლში ვარ, შესაბამისად იქ მესამე ზოლში შევალ, თან უკვე ვიცით აქამდე გვეტყოდა კომპიუტერი 300 მეტრში წრიულით, ნახე. ამან უკვე დაიწყო მოძრაობა, ამიტომ დავასრულებინებ, ზუსტად მწვანეა ინთო რომ მაგამ ფეხი შემოადგა. ამიტომ დავასრულებინებ მოძრაობას და მერე ვაგრძელებ. ვიცი მწვანე იყო, ჩემი გზა იყო, მაგრამ წამის მიათედებში დამასწრო შემოსვლა. აქ არავინ არ არის, ფრთხილად გავიხედები, გამოვიხედები, ვაგრძელებ მოძრაობას. აქ მალე წრიულთან მოსახოვი მარცხნივ და მარცხნივ მეუბნება, ჩაურთავ ციმციმას, ყურადღებით აქ ნახე, ძალიან შორიდან იწყება ზებრა და ძალიან ყურადღებით იყავი ხოლმე. აქ მარცხნივ და მარცხნივ მინდა, ანუ უნდა დავკრუგო, აქ შემოუხვევ, სამკუთხედებთან გავჩერდები, კიდე ჩაურთავ მარცხენა ციმციმას, კარგად ვიყურები მხრით. აი ესე თუ გადამეფარება და გადაგეფარებათ მანქანა, არ გახვიდეთ და არ მიყვეთ ხოლმე, აუცილებლად ჯერ გაატარებთ, გზას დაინახავთ კარგად და მხოლოდ მერე გააგრძელებთ მოძრაობას. ის მანქანები მარჯვნივ უხვევენ, ამიტომ მე ხელს არ მიშლიან და შემოვედი. აქედან უკვე ნახე, მეორე და პირველი მარშრუტი ზუსტად ანალოგიურია. მესამეც იგივეა, უბრალოდ მესამე იქ ავტობანიდან აღარ გაბრუნებს ქალაქში, მაგრამ პირველი ზუსტად ანალოგიურია მეორეს. აქაც თავისთავად ნახე, ესენი ზებრაზე არ დგანან, შევანელებ ფრთხილად, გავიხედე, გამოვიხედე, როგორც პირველ მარშრუტზე აგიხსენით. აქ მესამე ზოლში ვრჩებით აუცილებლად. არ გადავიდეთ ხოლმე, შეხედე, სად გააჩერა მარშრუტკამ. რახან დავრჩიმე მესამე ზოლში, ეგრევე შემოვედი აქ. პირველ ზოლში მან დაცილება მოგიწევდა, ზებრაზე ზოლის შესვლა უკან მანქანები მოყვებიან და ნუ რთულად არის საქმე, ხო, შევანელე, გავიხედე, გამოვიხედე, გავაგრძელე მოძრაობა. შუქნიშნებს შორიდანვე კარგად უყურე ხოლმე, დიდხანს თუ ანთია მწვანე, ცოტა შეანელე ჯობია, რომ აინთოს კარგად წითელი და მერე გაიარო, მაგრამ ახლოს მისულზე უკვე აღარ გვინდა რა, ნელა სიარული, რომ მაინც და მაინც 2 მეტრა რო გაქვს დარჩენილი, მაშინ არ დაიწყოს მწვანე მციმციმი. ამიტომ ყურადღებით შორიდანვე უყურეთ ხოლმე შუქნიშნებს, რომ აქ ნახე, გავითავისუფლებ მხედველობას, კარგად შევხედავ და მხოლოდ მერე გავაგრძელებ მოძრაობას.
როგორც უკვე გითხარით, ამ მეგობრობის პირველ ზოლს საერთოდ არ ვეკარებით. გაბედულად მოძრაობ. ნუ ამ ჭებს არ მიაქციო ყურადღება, ფრთხილად გადადის ზებრას, როგორც კი ვხედავთ, ვანელებთ, გავიხედებით, გამოვიხედებით, გავაგრძელებთ მოძრაობას. აქ ნახეთ, წინათზე ხო მესამე ზოლით გადავედით, მოდი ახლა გადავიდეთ მარჯვენა ზოლში, გავხედეთ, გავიხედები უკან, არ არის აუცილებელი აქ გადმოხვიდე მაინც და მაინც პირველ ზოლში. უბრალოდ როგორც პირველ მარშრუტზე გითხარით, ციმციმი დაიწყო, ამიტომ ჩერდები. როგორც პირველ მარშრუტზე გითხარით, ორივე უფლება გაქვს. გააჩნია ადამიანს, ხო? თუ ზოლში სწრაფად შეცვლა უკვე კარგად აგაქვთ ნასწავლი და კარგად გადადიხართ, მაშინ ჯობია იქ დარჩეთ და იქ გადმოხვიდე. იქ ცოტა სწრაფად გიწევთ გადასვლა. მით უმეტეს აქ თუ წითელზე ემთხოვა და ბევრი მანქანა დაგემთხოვა, ყველა გაგასწრებს. და ცოტა ძნელად გადახვალთ იქ მესამე ზოლიდან მეორე ზოლში. აქ ნელა გადმოვედი, ხო დაინახეთ როგორ ნელა გადმოვედით. ამიტომ თქვენი გადასაწყვეტია, ინდივიდუალურია, აქ როგორ მოიქცევით. ამ შემთხვევაში უბრალოდ კარგი ის არის, რომ მე უკვე გადმოსული ვარ და წინ აღარ მინდა ეგრევე მეორე ზოლში შევალ და მეორე ზოლით გავაგრძელებ მოძრაობას. ნახეთ, მწვანე არის, მაგრამ უნდა დავაცადო ქვეითებს ბოლომდე გადასვლა. ამას აღარ დაუთმობ ეხლა რომ თუ შემოვიდა, ეგეც ვალდებული ვარ რომ დაუთმო თუ ჩვენ ზოლში შემოვა. მაგიტოა რა, მეორე ზოლში დგომა ბევრად კარგია ვიდრე პირველში. ამ ზებრას კარგად დავაკვირდეთ. ერთიანი ზებრა აქედან და ბოლომდე გავხედოთ, გამოხედოთ და მერე გავაგრძელოთ მოძრაობა. ამ კონკრეტულ სიტუაციაში, აი აქ ვიგებთ უკვე ჩვენ მეოთხე მარშრუტზე ვართ თუ მეორე მარშრუტზე. ხო, აქამდე ზუსტად ანალოგიური იყო. მეოთხე მარშრუტზე გვეუბნება 500 მეტრი წრიულთან მოსახოვი მარცხნივ და ისევ მარცხნივო. ესე იგი წინ გვაქვს 500 მეტრი, სადაც წრიული უფრო 500 მეტრში წრიული, სადაც უნდა დავკრუგოთ. 300 მეტრში მოსახოვი წრიულთან მარცხნივ და ისევ მარცხნივ როცა გვეთქვის, უკვე უნდა გადავიდეთ, სადაც შევძლებთ მარცხნივ, ჩავურდოთ მარცხენა ციმციმე, გავიხედოთ, გავხედოთ ფარულ ზონას, დაფარულ ზონას და გადმოვიდეთ ესე აუცილებლად უწყვეტამდე რომ მოვახერხოთ გადასვლა. თუ ვერ ვასწრებთ, არა უშავს, ხო? თავარია წრიულამდე გადმოვიდეთ, თუ რაღაცა აქ გადმოვალთ, არც ეგ არ არის პრობლემა. სადაც მოვახერხებთ 300 მეტრის მერე, იქ გადმოვიდეთ აუცილებლად წყვეტილზე, ამაზე დიდად არ ვინერვიულოთ. აქ აუცილებლად შევანელებ, გავიხედეთ, გამოვიხედეთ. ახლა უკვე შემოვიდა, ეს რო არ შემოსულიყო, მე აი იმ ქვეითაც გაუჩერებდი 3-5 წამი. შეხედე, ერთი ნაბიჯი აქვს დარჩენილი, რომ შემოვადგას და ჩაგჭრას. კიდე გავიხედები, გამოვიხედები და ვაგრძელებ მოძრაობას. აქ უკვე მანამდე გვეთქვა, მალე მოსახოვე წრიულთან მარცხნივ და მარცხნივო, ჩაურთავთ მალეზე ციმციმას მარცხნივ. აქ ნახეთ ძალიან, აქ წინ არ შეუნელო მანქანებს, მაგრამ აი უკვე ძალიან შევანელოთ რა. ძალიან, რადგან ძალიან პატარა ზოლებია დატოვებული, აი ესე ფრთხილად შემოვიდეთ, რომ არ გადავკვეთოთ არავითარ შემთხვევაში ის უწყვეტი ზოლი, მხრით ვიყურებით კარგად აქეთ, როცა მანქანები არ მოდიან, ნახე აქედანაც გამოვიდა, აქაც ასაც უნდა დაუთმო. აქ შემოვიდეთ ძალიან ფრთხილად, ძალიან ახლოშია უწყვეტი დახაზული, ნახე სად არის უწყვეტი დახაზული. ამიტომ აი ზუსტად აი ესე ძალიან ფრთხილად შემოვიდეთ და ძალიან ყურადღებით ეგრევე მესამე ზოლში შემოვდივართ. უახლოეს ჩვენი ზოლში, ხო? აქ ქვეითებს გადავატარებთ. მეორე ზოლის ნახევარს რო გაცდება, კიდე გავიხედები, გამოვიხედები და ვაგრძელებ მოძრაობას. როგორც უკვე ვიცით, მესამე ზოლში მოძრაობა არ შეიძლება, დიდხანს თუ დავრჩები ამ გზაზე, აუცილებლად ჩავიჭრები. ამიტომ ჩაურთავ მარჯვენა ციმციმას, გავიხედები კარგად, დავხედავ დაფარულ ზონას და გადმოვალ შუა ზოლში. გავთიშავ ციმციმას, გავიხედები, გამოვიხედები ამ ზებრაზეც და გავაგრძელებ მოძრაობას. როცა ხელს არავინ არ გვიშლიან, ვიმოძრავთ 40-45 კმ/სთ, 5-10 კმ-ით ნაკლებით, მაგრამ რო ვხედავ ზებრას, დავიწყებ შენელებას, იქნება და დაიწყო სამწვანე ციმციმი, ამიტომ ყურადღებით, ხო? ახლოს მისულზე უკვე აღარ მინდა შენელება პირიქით. აქ უკვე მეოთხე მარშრუტზე გვეუბნება კომპიუტერი მოსახვევი 500 მეტრში მარჯვნივო ჯერ, მერე გვეუბნება 300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივო და აი 300 მეტრს როცა გვეთქვის უკვე 300 მეტრის მერე შეგვიძლია უკვე მარჯვენა მხარეს გადავიდეთ. დაახლოებით აქ გვეთქვის, ჩავდოთ მარჯვენა ციმციმა, გავიხედოთ. ახლა მანქანა მოდის, მე შემიძლია შევანელო, რომ უწყვეტი არ გადავკვეთო. გავხედები დაფარულ ზონას და გადმოვალ აი ესე. ყოველთვის ჯობია ხომ კი არა და საჭიროც არის, სანამ ზოლს შეიცვლი, მანამდე უნდა გახედო ხომ სარკეში. მანქანა არ იყოს ახლოს. ხოლოდ მერე ჩართო ხომ ციმციმა და მერე გადახვიდე.
აქ ნახე გაჩერებაა. ჩვენ მარჯვნივ უნდა წავიდეთ, ამიტომ ველოდებით, ხო, არ შეგეშინდეს აქ ან აცილება არ დაიწყო და რაღაც აქ ავტობუსიც იქნება გაჩერებული. აქ თუ არიდებ, წინ ნახე უწყვეტი მალევე იწყება და ვეღარ შემოხვალ ფიზიკურად და ჩავიჭრებით. აქ მალე მოსახოვი მარჯვნივ გვეუბნება, ჩაურთავთ მალეზე მარჯვენა ციმციმას, ამასობაში მწვანეც მორჩა და წითელი ინთება. დავფარე სტოპ ხაზი და გავაჩერებ. ხო, ზოლში გადასვლის დროს ხო აუცილებლად ჯერ იყურები, მანქანა თუ მოდის ახლოს მაშინ არ ჩაურთავ ციმციმას, ელოდები, როცა კაი დრო იქნება, მე ურთავ ციმციმას, კიდე ახლიდან იყურები და გადადიხარ. მე ახლა ისე დროს მომყვებოდა, ჩვეულებრივი მოძრაობის დროს თავისუფლად გავასწრებდი, მაგრამ მე გამახსენდა, რომ საგამოცდო მარშრუტზე ვარ და ცოტა შევანელე დაუთმე, თორე საგანგაშო არც იყო თუ მანამდე გადავიდოდი, ანუ სრული წესით დაცვით გადავიდოდი, მაინც ცოტა შორს იყო, თან სიჩქარე გათანაბრებული მქონდა, ოდნავ გაზიც რომ იმეცა, უკვე საკმაოდაც გავასწრებდი. ხო, აქ რა თქმა უნდა დაუთმო, იმიტომ ამათი მწვანი არის აქ ქვეითების. პირველ ზოლში დაბკოლება დამხვდა, ამიტომ ეგრევე მეორე ზოლში შემოვდივარ. რა თქმა უნდა, გზაჯვარედინზე შესვლის წესები ვიცით, ხო? ჩვენ რო აქედან მწვანე გვაქვს ანთებული, ქვეითებსაც გვერდზე მოხვევის დროს, როცა უხვევთ და შევდივართ მოსახვევში, იქაც მანქანებისთვის წითელი ხდება და ქვეითებისთვის შესაბამისად მწვანე არის. ამიტომ აუცილებლად ეგ ქვეითები უნდა გადავატაროთ, როცა უხვევთ გზაჯვარედინზე. აქ რო შემოვალთ, უკვე კომპიუტერი გვეუბნება 500 მეტრში მოსახვევი მარჯვნივო, მერე 300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივო და სხვათა შორის აქ უკვე ძველის მარშრუტები მე-5, მე-6 და მე-8 მარშრუტი გვეწევა და აქედან უკვე ეს 4-ვე მარშრუტი ერთი და იგივე არის. აქ გზაჯვარედინზე ყურადღებით, გავიხედებით, გამოვიხედებით. ამ ფალიაშვილის ქუჩას ამოდის მე-5-ც, მე-6 და მე-8 მარშრუტიც. აქ 300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივ გვეტყვის, მაგრამ ფიზიკურად ვერ გადავდივართ მარჯვენა მხარეს, იმიტომ რომ დაბკოლებებია. ამიტომ ნახე, შევანელებ ბოლო დაბკოლებასთან. გავიხედე სარკეში, ჩაურთე ციმციმა, გავხედე მხრითაც და გადმოვედი მარჯვენა ზოლში. სამკუთხედებამდე ვიყურები, მალე მოსახვევი მარჯვნივზე ურთავ მარჯვენა ციმციმას, ეს მანქანა ნახე, მანქანას ვეღარ ვხედავ, ესეც გავატარე, ამიტომ გამოვედი. უსაფრთხოდ. აქ მარცხენა ზოლითაც შემეძლო გადასვლა. მაგას სხვა მარშრუტებზე იმ ზოლიდან გადავალ. აქ ფრთხილად გადმოვალთ ესე. აქ კომპიუტერი უკვე 300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივ გვეტყვის. ისედაც მარჯვენა ზოლში ვართ, ამიტომ ვაგრძელებ მოძრაობას. ველოდებით უკვე ახალ მითითებას, კომპიუტერმა უნდა გითხრას მალე მოსახვევი მარჯვნივო. ახლა აქ კარგად დაიმახსოვრეთ, ხო? როცა კომპიუტერი გვეტყვის მალე მოსახვევი მარჯვნივ, ურთავთ მარჯვენა ციმციმას, ძალიან აქეთ არ შემოვიწიოთ, ხო? აქეთ ზოლში ესე დავრჩეთ. აქ თავიდანვე გავხედოთ მხრით კარგად. მანქანები თუ მოდიან, მოდის მანქანა აუცილებლად სამკუთხედებამდე უნდა გავჩერდეთ. აქ უკვე გადავიტანოთ მარცხენა ციმციმა, კიდევ ვიყურებით. როცა აღარავინ არ იქნება, მხოლოდ მერე უნდა შევუერთდეთ გზას მარცხენა ციმციმით უკვე, ხო? აქ ორ ციმციმას ვთავთ. როგორც კი შემოვალთ 4-ვე საბურავით გზაზე, მხოლოდ მერე გავთიშოთ ციმციმა და გავაგრძელოთ მოძრაობა. ეს ისევ 70-იან გზაზე შემოვედით, ამიტომ როცა მანქანები გვაძლევენ საშუალებას 60-65-ით უნდა ვიმოძრაოთ, მაგრამ ჯერ არ აჩქაროთ, რატო? აქ ისევ ის ჩასახვევია, ხო? ძალიან ცუდი ჩასახვევი, ამიტომ არ გინდათ აქ 50-ზე მეტი სიარული და არც ცხვირწინ არავის შეუნელოთ, რომ არ ეგონოთ, რომ ვინმე სუთმობ. ნახე, ერთი ტემპით რო გავიაროთ, ერთი ტემპით, მანამდე ან შეანელე თუ ძალიან აჩქარებული ხარ უკვე, ან აღარ აჩქარო, 50 სრულიად საკმარისია, რომ აი უსაფრთხოდ გამოვიაროთ ეს ჩასახვევი, თორე სრულიად შესაძლებელია ნებისმიერ დროს მანქანა გადმოგვიხდეს და აი 65-70 კმ/სთ ნუ ცოტა ძნელი დასამორჩილებელიც იქნება და მით უმეტეს როცა დამწყები ვართ, ხო? როგორც კი მაგზაჯვარედინს გამოვწდებით, უკვე ავაჩქაროთ 65-მდე. ამ შემთხვევაში 68-ით მივდივარ და არა უშავ, 70-მდე გვაქვს აქ დაშვებული. ყურადღება მივაქციოთ, ნახე ნიშნებს, აქ ისევ 70-იანია, ხოლო ნახე შემდეგ რა ნიშანი გვაქვს აქ. აქ შეიძლება დიდი მანქანა იყოს გაჩერებული, რაღაცა იყოს და ეს ნიშანი ვერ დაინახო, ამიტომ გახსოვდეს, ხო, ამ სააგენტო სასახლეთან რომ მოხვალ აქ გვაქვს 50-იანი. შორიდანვე ნელ-ნელა ვიწყებთ შენელებას და 50-მდე სიჩქარით გავდივართ ამ მონაკვეთს აუცილებლად.
აქ ძალიან უნდა მოვერიდოთ სიჩქარის გადაჭარბებას, ხო, ავტობანზე, ესეც სწრაფ გზებზე. იმიტომ რომ 100 მეტრის გავლა ძალიან მარტივია, ხო, თვალის დახამხამებაში შეიძლება გავიაროთ 100 მეტრი. ქალაქში კიდე არა უშავს ერთი 10 წელაზე, აი, მცირე გავთხილებას. მაგრამ აქ ძალიან ყურადღებით ვიყოთ. როგორც კი გამოვალთ ავტობანზე, დავიწყეთ აჩქარება. 60 ავაცილე სიჩქარე და მოძრავთ უკვე 60-დან 90 კმ/სთ-მდე, როგორც მოგვიხერხდება. უბრალოდ 60-ზე ქვემოთ არ ჩამოვიდეთ. მუხრუჭი არ ვიხმაროთ, მხოლოდ გამოუვალ სიტუაციების დროს ვიხმაროთ ხოლმე მუხრუჭი, როცა ავარიის ვიცილებთ თავიდან. ნუ აქედან გამოსვლა შედარებით ადვილია, ხო? პირველი, მეორე, მესამე მარშრუტი ქალაქიდან ამოდის, ხოლო დანარჩენი მარშრუტები, 5-ვე მარშრუტი ესე თბილისის ქუჩიდან გამოდის და იგივე გზას გადის, ხო? აქედან დააკვირდი, რომ მანქანა უცებ არ შემოგივარდეს, თუ შემოგივარდება აუცილებლად მაგითო ნახე, უკანა სარკეებიც ვაკონტროლოთ ყოველთვის, ხო, ტორმოზი მაინც თუ დაგჭირდება და ვიღაცა გვიხდება, უკვე რო კონდეს იმის აღქმა, რომ უკან ვინ მოყვება, რამდენად ახლოს არის მანქანა, რომ რაღაცა ისეთი რესკი ტორმოზი არ ვიხმაროთ, მაგაზე უფრო ჩავიჭრებით მე. თუ ახლოს არის მანქანა და ჩვენ ტორმოზი ვიხმარეთ, რესკი ჩავიჭრებთ. ანუ რესკზე ისედაც ვიჭრებით, მაგრამ ავტობანზე მცირე ტორმოზზე შეიძლება ჩაგჭრან მაგ დროს, როცა უკან მანქანა მოყვება. ნუ ეხლა მე ისე გამოვიარე, ტორმოზი საერთოდ არ მიხმარია. იდეალურ შემთხვევაში ესეც უნდა გამოვიარო. ნუ აქ როგორც უკვე გითხარით, ყველა მარშრუტი ანალოგიურია აქ, ხო, ადის ხიდზე, იმ სტოპხასთან და ჩამოდის ისე უკან. აქ 300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივ გვეუბნება კომპიუტერი. აქ უკვე სიჩქარეს აღარ უმატებ, დაახლოებით ნახე 70-75-ით მივდივარ. იდეალური სიჩქარეა, 70-იც უკეთესი იქნება. აქ ნახე ნიშანთან და ფიშკებთან აღარ დაელოდოთ კომპიუტერს, ჩაურდეთ მარჯვენა წინწიმა, გზას გამოხედეთ კარგად. აქ კიდე სარკეში გახედე უკან გადასვლის მომენტში გადმოვიდეთ აქ გეტყვის მალე მოსახვევი მარჯვნივ, გადმოვედით და აქ დავიწყეთ შენელება. აუცილებლად სამუხრუჭე მანძილში ვანელებთ მანქანას. აქ უკვე გავთიშოთ წინციმა. აქ ძალიან ფრთხილად ავდივართ, რომ ზოლს არ შევეხოთ არანაირად. აქ ისების სტოპ ნიშანი, სადაც აუცილებლად მანქანა სრულად უნდა გავანულოთ 3-5 წამით, ჩავრთოთ მარცხენა წინციმა, ვიყურებით მხრით, აქ კარგად დააკვირდით, ძალიან შორის, ანუ მანქანას თუ ხედავ, აღარ გახვიდეთ ხოლმე. იმიტომ რომ სწრაფად მოძრაობენ და ძალიან მალე შეიძლება აღმოჩნდნენ ჩვენთან და ნუ ჩავიჭრათ ეგრევე. ამიტომ ძალიან შორს როცა იქნება მანქანა, მხოლოდ მაშინ გამოდით ხოლმე. როგორც კი შემოვალთ ამ გზაზე, წინციმა გათიშეთ და დაიწყეთ ეგრევე აჩქარება. 60-მდე ავაჩქაროთ, აუშვათ გაზფეხი. მეტი აჩქარება აღარ გჭირდება. ისედაც დაღმართია და დაიჭერს სიჩქარეს. როგორც კი დავინახავთ 50-იან შეზღუდვას, დავიწყოთ ნელ-ნელა შენელება. ძალიან ნელ-ნელა, რომ რესკი ტორმოზი არ გჭირდება. აი ესე. მოხრუჭი. ამ ორმოს ჯობია ხოლმე რომ მარჯვნიდან ავაცილო. ის წინ უკან რო იყო. აქ ისევ შემოვედით ამ ჩქარებელ ზოლში. ჩავრთოთ მარცხენა წინციმა, კომპიუტერი არაფერს გვეუბნება, ხო, ჩვენ თვითონ რო ვიცით რომ ამ ჩქარებელია, უნდა ჩავრთოთ მარცხენა წინციმა, ვიყურებით არავინ არ მოდის. ამიტომ წყნარად ავაცილებ, ნახე 60 სიჩქარეს, 70 მაქე ხო და ნელ-ნელა გადმოვდივარ. აუცილებლად ავტობანზე გადმოსვლის დროს თუ რაღაცა გამონაკლისი მდგომარეობა არ გვაქვს, 60-ის ზემოთ უნდა ავწიოთ ხოლმე სიმაღლე და მხოლოდ მერე შევუერთდეთ ავტობანს. ამ შემთხვევაში მხოლოდ როგორც გითხარი, პირველ მეორე მარშრუტებზე გვაბრუნებს მხოლოდ ქალაქში, სხვა დანარჩენი მესამეზეც იგივეა, არ გვაბრუნებს ქალაქში. მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე მარშრუტი, სხვა დანარჩენი 6 მარშრუტი ზუსტად პირდაპირ მივდივარ და მხოლოდ სააგენტოსთან ავდივარ. 500 მეტრში მოსახვევი მარჯვნივ დაახლოებით აქ გვეუბნება
300 მეტრში მოსახვევი მარჯვნივო. აქ დააკვირდით ძალიან ყურადღებით, ხო? ჩვენ ნასწავლი გვაქვს, რომ 300 მეტრის მერე მარჯვნივ გადმოვიდეთ, შესაბამისი ზოლი დავიკავოთ. ეს არ არის შესაბამისი ზოლი არავითარ შემთხვევაში. ეს არის იქიდან ამჩქარებელი. ხო, პირველი და მეორე მარშრუტიდან როგორც ჩამოვიდით, აი ეგ არის. ამიტომ არ გადავდივართ. ნახე, აი ეს უწყვეტი როგორც კი ამოვა აქ. აი აქ ჩაურთავთ მარჯვენა ციმციმას, ვიყურებით სარკეში, მხრით გავიხედებით დაფარულ ზონას შევხედავთ და ესე ფრთხილად გადმოვდივართ შემნელებელ ზოლში. ხოლო აქ ვამოხრუჭებთ მანქანას, გავთიშავთ ციმციმას, მალეზე ახლიდან ჩაურთავთ, მალე მოსახვევი მარჯვნივ 29-მდე ჩამოყავს სიჩქარე და ნახე, გარე ზოლით ავდივართ. თუ ძალიან ჩამოხვედით, ნუ სიჩქარეც მიამატეთ ხოლმე, ძალიან ათითაც არ ამოხვიდეთ, მაგრამ აუცილებელია 29-მდე უნდა შეანელოთ სიჩქარე. ასვლის დროსაც აქ გარე ზოლით მოძრავთ უფრო. აი მაქსიმუმ ესეთი რაღაცა გააკეთონ ხოლმე, რა როცა არიდებენ, გადმოვიდნენ და უცებ შევიდნენ. მაგ დროს ოდნავ შეანელე, აი ნახე წინათ როგორ გადმოვიდა. უბრალოდ ოდნავ შეანელე ხოლმე, რომ შევიდნენ, დაბრუნდნენ თავის ზოლში. აი ესე. აი დაბრუნდა თავის ზოლში. გავაგრძელე მოძრაობა. თუ რაღაცაა და არა და არ გადმოდის და ძალიან საცობია და აქეთგანან, მხოლოდ მერე ჩაურთეთ ხოლმე უკვე მარჯვენა ციმციმა. გახედეთ, გამოიხედეთ და მერე აერიდეთ ხოლმე. სხვა შემთხვევაში დარჩით ამ ზოლში. პირველ ზოლში არ გჭირდება გადასვლა. აქ უკვე ველოდებით, რომ წრიულთან მოსახვევი მარცხნივ და პირდაპირ გვითხრას. მალე მითითებას როგორც კი გვეტყვის, მალე მოსახვევი წრიულზე მარცხნივ და პირდაპირ ჩაურთოთ მარცხენა ციმციმა. ამ გამოსასვლელიდან არავის არ ვატარებთ, ხო ვიწრო გამოსასვლელიდან. აქ მხრით ვიყურებით წრიულზე, ვინმე რო ჩამოდის, ვატარებთ, თუ არავინ არ მოდის, ვაგრძელებთ მოძრაობას. ეს ნახე რა შვება, ნუ არა უშავს. ესე გავატარებთ, აქაც ნახე გარე ზოლიდან ამოვალთ. აქ ჩვენი გზაა, უნდა დაგვითმონ, მაგრამ მაინც ყურადღებით ამოვდივართ, რომ მანქანა არ შემოვარდეს. როგორც კი ამოვალთ, აქ ჩაურთავთ მარჯვენა ციმციმას. შევალთ შიგნითკენ. ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ შევდივართ. მიგვითითებს უკვე სადაც უნდა გავაჩეროთ მანქანა და მანქანას საწვით მდგომარეობაში დავაბრუნებთ და ეს როგორ უნდა გავაკეთოთ. ხო, გავახსოვოთ აუცილებლად საჭეს. გადაცემათან კოლოს ფეში ჩავაგდევთ პარკირებაში, ამოვწევთ ხევის მუხრუჭს და მხოლოდ მერე ვთიშავთ მანქანას. და ბოლოს ვიხსნით ხვეთს. მხოლოდ ახლა იქნება ჩვენი გამოცდა დასრულებული, ხო? სანამ ღვეც არ მოვიხსნით, მაქსიმალურად ყურადღებით ვართ და მაქსიმალურად ფრთხილად მოძრაობთ. კარგად ბრძანდებოდეთ და შემდეგ მარშრუტზე შევხვდებით.